Grégoire, un passage de trop. Talia dit que c'est un autre album. Zatari Chamouida, da, Juan Lucas, il m'a fait pas sa présentation. Quand c'est le mec, très peu, ça n'a pas l'air d'être. Ეს უდაოა რომ სოხიშვილები არის ქართული ბრენდიც, რითიც საქართველოს შეუძლია გაითქვა სახელი და ითქვა სახელს მთელ მსოფლიოში და ასევე ტრენდი. რადგანაც იგი უკავშირდება ძალიან ბევრ სიახლეს, ნოვაციას და თვითონ რამეშვილების პროექტის ქორეოგრაფიულად, მუსიკალურად არის ძალიან დიდი სიახლე. რადგანაც მუსიკალურად ძალიან საინტერესო ჟღერადობა და ედგვარი სინთეზი გახლავთ თანამედროვე სოფლიოში მიმდინარე ტენდენციები და ქართული ფოლკლორის და ვფიქრობ, რომ ცალკე აღებული მუსიკალური მიმდინარეობა იქნება ისეთივე პოპულარული, როგორც სოფლიშვილების ქორეოგრაფია. ჩვენთვის, რა თქმა უნდა, ბრავო რეკორდსისთვის ეს იყო უზარმაზარი პატივი, რადგანაც უნიკალური პროექტია, ამაზე არ დაგემალავთ და პირდაპირ გეტყვით, რომ დაახლოებით ორი წელი მიდიოდა მოლაპარაკებები ქალბატონ ნინოსთან, ბატონ ილიკოსთან და ბოლოს და ბოლოს განვახორციელეთ ეს პროექტი. დიდი სიამოვნება იყო მათთან ერთად მუშაობა და დაწყებული დიზაინი და მიქსინგი, მასტერინგი, ჩაწერები, სესიები, ასე ვთქვათ, სტუდიაში ყველაფერი იყო ძალიან საინტერესო, ძალიან შთამბეჭდავი და დიდი მადლობა მათ ამ შესაძლებლობისთვის და დარწმუნებული ვარ, რომ ეს იქნება პირველი ჩვენი ერთობლივი პროექტია და მომავალშიც ერთად ვემუშავებთ მათ ახალ პროექტებს. ახალი ეტაპი ასამბლეის შემოქმედებაში ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპია და მე ვფიქრობ, ამაზე არ არის დამთავრებული, ამ სტილით მუშაობა ჩვენ შეგვიძლია გავაგრძელოთ, სადღაც შეიძლება ფორმატი იყოს შენარჩუნებული და ან დაემატოს, ან სხვანაირად მუსიკალურად განვითარდეს და ასევე ქორეოგრაფიულად. მე მგონი, რომ ჯერჯერობით ამ ეტაპზე შედგა ის, რომ ჩვენ გამოვიტანეთ ეს პროექტი სცენაზე. მე მგონი, ხვალინდელი დღე იქნება, სადღაც შეიძლება ითქვას პრემიერა, იმიტომ რომ ფილარმონიის სცენაზე და ამ აქ ფორმატში ჩვენ არ გამოგვიტანია, უფრო თეატრალური ფორმატი იყო და რუსთაველის თეატრი, ამიტომ ძალიან დიდი ინტერესი ველოდები ხვალინდელი დღეს, რომ აი რანაირად გამოჩნდება. რა თქმა უნდა, სცენაზე მოსარგები მაინც გადაკეთება დაგჭირდა, იმიტომ რომ სხვა სივრცეა ფილარმონიაში.